დავით ნინიაშვილი საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი გამორჩეული წევრი, დეველოპერული კომპანია მეტროპოლის ამბასადორი გახდა. მხარეებს შორის მემორანდუმი მეტროპოლის ოფისში გაფორმდა და ის საერთო ღირებულებებზე დაფუძნებულ პარტნიორობას გულისხმობს. დეველოპერულ კომპანიაში აცხადებენ, რომ დავით ნინიაშვილი მათი ბრენდის ღირებულებებთან და ხედვასთან თანმხვედრი სიმბოლო არის და არის კარგი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ჩაიფიქრო და შეასრულო. მეტროპოლთან ერთად ქართველი მორაგბე არაერთ კამპანიაში ჩართვას და დეველოპერული კომპანიის მცხოვრებებთან დაახლოებას გეგმავს. პარტნიორობა კი საცხოვრებელ არჩევანში საისახა. დავით ნინიაშვილი მეტროპოლ ქავთარაძის მომავალი მობინადრე არის. ქავთარაძის ქუჩაზე მშენებარე პროექტი კი ორ 25 სართულიან კორპუსს და მრავალფუნქციურ ინფრასტრუქტურას მოიცავს. პირველად როცა ჩემი და მეტროპოლის შეხვედრა შედგა, ძალიან ბედნიერი ვიყავი ამ შეხვედრით, იმიტომ რომ გავცვალეთ აზრები. ძალიან მომეწონა ის ფაქტი, რომ ჩვენი მიზნები ერთმანეთს ემთხვეოდა. ორივე ვცდილობთ, რომ დღითი დღე უფრო უკეთესები ვიყოთ, გავიდეთ საერთაშორისო მასშტაბებზე და გავაკეთოთ ჩვენი მაქსიმუმი ჩვენ სფეროში. ჩემი ყურადღება ადგილმდებარეობამ მიიპყრო. ძალიან კარგ ადგილას არის მეტროპოლ ქავთარაძე. ვაკვირდები ბინის გარშემო როგორი სიტუაციაა. ძალიან მომეწონა 1 ჰექტარი რეკრეაციული ზონა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ახალი თაობისთვის, გამწვანება, მოედნები და ჯანსაღი ცხოვრების წესი. თან ბავშვები მიყვარს და ძალიან ახლო და მჭიდრო ურთიერთობა მექნება ბავშვებთან, როცა გავიცნობ უკვე და გადმოვალ აქ საცხოვრებლად. მეტროპოლი და საქართველოს რაგბის ნაკრების ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული წევრი დავით ნინიაშვილი ვაფორმებთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს. მოხარული ვარ გაცნობოთ, რომ შემდგომი რამოდენიმე წლის განმავლობაში დავითი იქნება ჩვენი ბრენდ ამბასადორი, თუმცა დღევანდელ დღეს არ დაწყებულა ჩვენი ურთიერთობა. დავითმა დაახლოებით ერთი წლის წინ შეიძინა ბინა მეტროპოლ ქავთარაძეში და ერთი წლის წინ გამოგვიცხადა ნდობა. მეტროპოლი ორიენტირებული არის მაღალი ხარისხის მშენებლობაზე, თუმცა ამავე დროს ჩვენ აქტიურად მხარს უჭერთ ჯანსაღი ცხოვრების ხელშეწყობას საქართველოში. დავითი ჩვენი ბრენდისთვის, ჩვენ ღირებულებებთან და ხედვასთან თანხვედრის კარგი სიმბოლოა. ის არის კარგი მაგალითი თუ როგორ შეგიძლია ჩაიფიქრო და შეასრულო.